მოგესალმებით. Ისევ შევხვდით ერთმანეთს. Დღეს ჩვენი ლექციის თემა გახლავთ ანტიკური საქართველოდან ადრეულ ქრისტიანობამდე. Ჩვენი ლექციის ლექტორი გახლავთ პროფესორი ვაჟა კიკნაძე. მოგესალმებით. Ცოტა შეფერხება ქონდა, მაგრამ ახლა იმედია ყველაფერი ძალიან კარგად წავა. Პირველ რიგში მინდა ის გაგახსენოთ, რაც გაიარეთ უკვე ყველამ, დიდებმა და პატარებმა, აქაურებმა და უცხოელებმა. Ეს იყო ქვის ხანა, პალეოლითის ზე და შუა გვიანი, რომელიც 70,000 წლის წინ დაიწყო, უკვე როგორც Homo sapiens-ის მოვაწეობა და სადღაც 12,000 წლამდე გაგრძელდა. Შემდეგ გაიარეთ თქვენ უკვე აგრეთვე ადრე სამიწათმოქმედო კულტურები. ეს იყო ნეოლითი 6000-დან 4000-ამდე ძველი წელთაღრიცხვის შულავერისა და შომუთეფეს კულტურა, ხალკოლითი ანუ ენეოლითი, სადაც უკვე ქვაც და ისე იგი სპილენძიც ერთად არის, იმიტომ რომ სპილენძმა ვერ შეცვალა ქვა, იმიტომ რომ ბილი მეტალია, და ენეოლითი ან ხალკოლითი. ხალკოლითი არის ბერძნულად, ენეოლითი ლათინურად. და შემდეგ ესე იგი ბრინჯაოს ხანა იწყება, ეს ტყვარარაქსის თრიალეთის კულტურა, ადრე ბრინჯაოს ხანა, სადღაც 4000. იცვლება ეს სხვადასხვა პერიოდების დროს საქართველოს ისტორიის ეს თარიღება უძველესი პერიოდის, მაგრამ ნუ დაახლოებით ასე. Ადრე ბრინჯაოს ხანა 4000, მერე შუა ბრინჯაოს ხანა და გვიან ბრინჯაო, ადრე რკინა უკვე 700-500 წლის წინ და 1000 წლის წინ. და აი ახლა მივადექით უშუალოდ იმ თემას, რომელთაც უნდა დავიწყო დღეს ლექცია. ეს გახლავთ ანტიკური საქართველო. Მე ჩაგირჩევით და ამ თემებთან დაკავშირებით თქვენ დოკუმენტური ფილმებიც გაქვთ ნანახი და მოსმენილი გაქვთ საქართველოში აღმოჩენილი არქეოლოგიური მასალის შესახებად. ხო, ეს უბრალოდ გამეორების სახით მოგახსენეთ. ეხლა უშუალოდ სანამ დავიწყებდეთ საუბარს ამ ანტიკურ პერიოდზე და ნუ ეგრისის სამეფოზე და შემდეგ იბერია ქართლის სამეფოზე, მე მინდა ეს თვითონ ეს ჩვენი ციკლი მოიცავს ასევე მეცნიერების პოპულარიზაცია, ასე ქვია, და ამიტომ მარტო ფაქტების ჩამოთვლა კი არ მინდა, მე მინდა ასევე შეგახსენოთ, როგორ ხდება ამ ფაქტების მოპოვება მეცნიერების მიერ და ისტორიის შედგენა. ამისთვის არსებობს წყაროები, აი ამითი მინდა დავიწყო, რომ რა არის წყარო საერთოდ და რა სახის წყაროებია ძირითადი წყაროები. ეს არის პირველ რიგში, ეს არის წერილობითი წყარო, რომელიც იყოფა ორ ძირითად სახეობად. ეს არის წერილობითი ნარატიული, ანუ თხრობითი წყარო და დოკუმენტური. ანუ რა არის ნარატიული წყარო? ეს ნარატიული წყარო არის ის წყარო, რომელიც სპეციალურად დაწერილია მომავალი თაობებისათვის, ანუ თხრობითი, აი ფართოდ რომ მოგვითხრობს რომელიღაცა ავტორი. Da, nu mere kide tsqaroebi svadasva sakhis aris, magram tavari es ori aris, esegi tserilobitis ori sakheoba da dokumenturshi shedis qvelaperi ra ase rotkvat pirisan sazogadoebis mier svadasva motkhovnilobis shesabamisat tskhovrebis protsesshi shekmnili masala. Qvelaperi rats darcha zvelidan es ari dokumenturi. Kholo ეს ესე იგი ნარატიული წყაროები, როგორც გითხარით, ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველაზე ფართოა, მაგრამ ამავე დროს იქ ერთი მომენტიც არის, რომ რა თქმა უნდა ტენდენციურია ყოველთვის წინასწარ დაწერილი რომელღაც ეპოქაში ესა თუ ის ნარატიული წყარო. ტენდენციური რამხრივ, იმიტომ რომ იმ ეპოქის იმას ასახავს შეკვეთას და იმ ეპოქის მოთხოვნილებებს. Ну, კიდევ მოკლედ მაინც გეტყვით კიდევ რა სახის წყაროები არსებობს. ეს არის კიდევ ეთნოლოგიური,
საგნობრივი, ეთნოლოგიური რას ნიშნავს ეს? ეგეა ეთნოგრაფიული. აღწერილობა, თქვა, სხვადასხვა ჩვეულებების და ჩაცმულობის და ყოფილი, ხო, აი ყველაფერი რაც ეთნოგრაფიულად შეგვიძლია აღწეროთ. Შემდეგ საგნობრივი, ანუ მატერიალური ძეგლი, ანუ აი არტეფაქტი, აი რაღაცა მასალა, რომელიც არქეოლოგიურია თუ არაარქეოლოგიურია, რომელიც მოიპოვება და რომლის მიხედვითაც შეგვიძლია აღვადგინოთ ისტორიის ესა თუ ის ეპოქა, ეს მატერიალური. Შემდეგ ანუ საგნობრივი, ზეპირი, ანუ ზეპირი რა არის? ეს ფოლკლორული გადმოცემები, ნუ ესეც ძალიან დიდ იმას მოითხოვს, აკრიტიკულ ანალიზს, იმიტომ რომ ზეპირი საუკუნეებში კი არა, შეიძლება ერთი თაობის მანძილზე შეიცვალოს გადმოცემები და ამიტომ ძალიან სერიოზული კრიტიკათი, მაგრამ მაინც შეიძლება რაციონალური მარცვლის პოვნა. Შემდეგ ენობრივი არსებობს. ენობრივი რას ნიშნავს? ესე იგი თვითონ ენის ანალიზი, იმიტომ რომ ენაც გვაძლევს ამა თუ იმ საზოგადოების განვითარებასთან ერთად, ენაც გვაძლევს მასალას, რომ აი ვისთან იყო კავშირები, რომელ ესე იგი ქვეყნებთან. ენაში ილექება ეს ნაწილები, არა, ჩვენი აი ქართულ ენაში უამრავი სხვადასხვა ენის შემოსული მასალაა. ასევე თვითონ ენაში, აი ვთქვათ, არის ასეთი გუთნის დედა, ხო? ესე იგი ნიშნავს, რომ იყო პერიოდი, როდესაც გუთანს ქალი მიუძღოდა. Da, ესეც ენობრივი ანალიზის შედეგად ასეთი ბევრი შეიძლება მოვიტანოთ. Და ნუ უკვე მე-19-მე-20 საუკუნისთვის კინო, ფოტომასალა, ფონომასალა, ამ ბოლო დროს შეიძლება დავუმატოთ კიდე DNM-ის ანალიზი, რაც ადრე გამორიცხული იყო. ეხლა უკვე აი ესეც შეგვიძლია და ნუ კიდევ შეიძლება დღესდღეობით დაემატოს სხვა, მაგრამ აი ეს არის ძირითადი. მე თვითონ წერილობითი წყარო იყოფა კიდე სხვადასხვა ნაწილებად, აღარ გვინდა ხამისგან ხილვა და ანუ დოკუმენტური კიდე იყოფა თავის ნაწილებად. ეხლა ორი ძირითადი, რაც ჩვენ გვაინტერესებს, ეხლა ორი ძირითადი წყარო საქართველოსი, რაც უნდა ჩვენ განვიხილოთ. Ну, არის კიდე უცხოული წერილობითი წყაროები და არის მაგარ მასალაზე ეპიგრაფიკული და კიდე მაგარ მასალის გარდა თვითონ ქვაზე ნაწერი, ანუ ლითოგრაფია, ლითი, ესე იგი ქვა არის ლითოსი ბერძნულად და ლაპიდარული წარწერები კი, ანუ ლაპიდარული ლათინურად. ხო, აი ნუ იმაზე, ქვაზე, ხო, ეს არის ლაპიდარული წარწერები. მაგრამ ეხლა ჩვენ ორი ძირითადი წყარო გვაინტერესებს. ეს არის ქართლის ცხოვრება, რომელიც შედგება ცალკეური მამრიანებისგან, რომელიც ჟამითი ჟამათი წერებოდა, როგორც მისი შემდგენელები გვაუძღებენ, ანუ დრო და დრო. და მეორე, რაც ახლა ჩვენ უშუალოდ გვჭირდება და ამ ორის ანალიზის მოვიტანთ, ეს არის მოქცევაი ქართლისა. ეს ცალკე დამოუკიდებელი წყაროა, რომელიც ორი ნაწილისაგან შედგება, ქრონიკალური ნაწილისგან, რომელიც მოკლედ არის გადმოცემული, იქ რა ხდებოდა, რა შენდებოდა, ვინ იყო მეფე, ვინ იყო კათალიკოსი და მეორე ნინოს ცხოვრება აქვს მიმატებული ამ მოქცევაი ქართლისა. Da, აი ეს არის მეორე წყარო და აი როგორ გადმოგვცემს სხვადასხვა მოვლენებს ეს ორი წყარო, აი ამაზეც გვექნება საუბარი. Და ქართლის ცხოვრება შედგება რამდენიმე მნიშვნელოვანი, სადღაც 10-მდე ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის, იმიტომ რომ აი უძველესი დროიდან ფაქტიურად მოდის თხრობა, ნუ სამწუხაროდ წდება მე-14 საუკუნეზე, ეგრეთ წოდებული ჟამთა აღწერლის, იმიტომ რომ ანონიმურია უმრავლესი, ესე იგი მატიანე, ჟამთა აღწერლის თხზულებაზე, მე-14-ის დასაწყისში გიორგი ბრწყინვალის მეფობისას და იწყება უძველესი დროიდან, აი ლეონტიმ როველც მიეწერება და უძველესი დროიდან იწყება ეს პირველი მატიანე, რომელიც ასე ქვია, ესე იგი ცხოვრება ქართველთა მეფეთა და პირველთაგანთა მამათა და ნათესავთა, ლეონტი მროველი არის ავტორი. Ну, შემდეგი არის ცხოვრება და მოქალაქეობა ვახტანგ გორგასალისა, რომელიც ჯუანშერიანს მიეწერება. Ну, მიეწერება, იმიტომ რომ ძალიან ზუსტად ყველაფერს ვერ ვიტყვით რა. Და ასე სავარაუდოდ არის. Ну, მერე ცალკე გამოიყო კიდე ესეთი პატარა ისტორია არის, წამება წმიდისა და დიდებულისა მოწამის არჩილისი, ლეონტი მროველის, ან ჯუანშერს, ხო, არ ვიცით ეს ზუსტად. შემდეგი არის მაატიანე ქართლისა, ანონიმური წყაროა, ცხოვრება მეფეთ მეფესე დავითისა,
ესე იგი დავით აღმაშენებლის ისტორია და შემდეგ არის ესეთი ცხოვრება და უწყება ბაგრატიონთა ეს გახლავთ სუმბატ დავითის ძე არის ავტორი და ну მოითხო ესა მოგვითხრობს ბაგრატიონების წარმოშობას მათ მეფობას შემდეგ არის ამის შემდეგ არის თამარის ორი ისტორია ცხოვრება და ესე იგი ამის შემდეგ ცხოვრება და უწყება ბაგრატიონთან შემდეგ არის ისტორია ინდა აზმანი შარავანდეთანი ესე ქვია თამარის პირველ ისტორიას ორივე ანონიმურია მაგრამ მეორეს პირობითად მაინც მიაწერენ ხოლმე მიაწერენ ხოლმე იმას ესე იგი თამარის ერთ-ერთ პერიოდის მოღვაწეს მაგრამ ნუ მე მაინც ვფიქრობ რომ ჯობია რომ მაინც ანონიმურად ჩავთვალოთ ორივე და ესე იგი პირველად იხსენიება სხვათაშორის ისტორიანი ისტორია აი ამ თამარის მეორე ისტორიაში სიტყვა ისტორია რატომ იმიტომ პირველად რომ საერთოდ შესაბამისი ისტორიისა არის ცხოვრება ქართულში ცხოვრება და აი აქ არის ეს ტერმინი ისტორია და ეს ერთადერთი გამონაკლისია, როდესაც ორი ისტორია ქართლის ცხოვრებაში. ერთი მეფის. Ну, შემდეგ არის ლაშა გიორგის დროინდელი, ესეც მიბმული იყო თამარის ისტორიაზე და აღმოჩნდა, რომ ეს ცალკე ავტორია ლაშა გიორგის დროინდელი მემატიანე და ესეც ანონიმურია და შემდეგი არის, ну, ესე იგი აი როგორც გითხარით ბოლო ქართლის ცხოვრების ეს იმიტომ ჩამოთვალე რომ მაინც ვიცოდეთ აი რისგან შედგება ქართლის ცხოვრება და ბოლო არის ეგრეთ წოდებული ასწლოვანი მატიანე ეს არის პირობითად ივანე ჯავახიშვილმა დაარქვა ჟრამთა აღმწერელი იმიტომ თვითონ ამბობს რომ ეს ავტორი რომ ჟრამთა აღწერლობა არისო სიმართლის მეტყველება და არა თვალის ახვევა ვისიმეო ჟრამთა აღწერელი ამბობს და ამიტომ ეს სიტყვა ისე მოეწონა ეს ივანე ჯავახიშვილს მას დაარქვა პირობითად ჟრამთა აღწერელი ამ ბოლო მემატიანეს და ეს ბოლო მატიანე წდება სამწუხაროდ 1318 წლისთვის როდესაც გიორგი ბრწყინვალის გამეფება უნდა მოგვითხროს ამ ავტორმა და უცბად აი წდება ასეთ სიტყვებზე და ასე ქართლის ცხოვრება ძველი ქართლის ცხოვრება მერე გააგრძელეს მე-17-ში ქართლის ცხოვრება, მაგრამ აი ძველი ძირითადი წდება ამ სიტყვებზე, რომ დაიწყო მთიებმა ნაღმოჭვირობად, გიორგი ბრწყინვალეზეა საუბარი, და მეენა ვერ მიძლავს საკვირველისა და საშინელისა თქმად. და აქ წდება ქართლის ცხოვრება. აქ რაღაც მექანიკური გაწყვეტა მოხდა, ჩვენ არ ვიცით რაშია საქმე, რატომ გაწყდა აქ, აი რო უნდა მოგვითხროს მერე გიორგი ბრწყინვალეს შესახებ. ყველაფერი აი მაშინ წდება და საშინელისა ესეც მინდა გითხრათ რომ ქართული ტერმინოლოგია ხშირად იგივე არ არის დღეს რაც ადრე საშინელი არ ნიშნავს ამ შემთხვევაში აი იმ საშინელს რასაც დღეს გაიფიქრებთ საშინელი ნიშნავდა აღმატებული ხარისხით რაღაცა საოცარს გასაოცარს იმიტომ რომ აი ხატებზე არის მაგალითად წერიას ხატო საშინელო ანჩისაო და ეს ნიშნავს იმას რომ როგორ შეიძლება რომ ხატი იყოს თქვა საშინელი დღევანდელი გაგებით ხო და ანუ საოცრების მოთხრობა ვინდა ყובה ამბობს ჟრამთა აღწერელი პირობითად ჟრამთა აღწერელი და აი აქ წდება ძველი ქართლის ცხოვრება ეხლა უკვე უშუალოდ გადავიდეთ იმ ანტიკურ პერიოდზე და აი რა ხდება კოლხეთში და იბერიაში აი ეს ორი წყარო მე ცალკე იბერიასთან დაკავშირებით უნდა განვიხილოთ რას გვეუბნება ლეონტი მროველი და რას გვეუბნება მოქცევაი ქართლისაი რომელიც ცალკე აბსოლუტურად დამოუკიდებელი წყაროა და აი რა ხდება ახლა აი ამ პერიოდში დასავლეთ საქართველოში ანუ ეგრისში ან კოლხეთში მე-6 საუკუნეში შეიქმნა როგორც მიღებულია ესე იგი კოლხეთში სახელმწიფო კოლხეთის მანამდე რაც იყო კულხა დიაოხი ანუ ეს ესე იგი ეს უფრო მაინც ტომთა კავშირებია
Martalia, dreș picroptro, handa handu am bob tu este zahemci po amagram. Ai esru om ta caușiri ei kidan chans rom tu cat asurul da urartul scarobșii ceriarom. Ai am om ta caușiri depșro ai isa miuedită na hetimat cauda toza sami mepe, oza ecusi mepe. Nu șe uzle belia. Zeci ertian, ga ertian e bulcoe canas, au de sus de sa mepe, se ni tom ta ca și de bieho, da, amitom, da, vi tot, coe n-am de la troiți, tro sa hepci cu ebrioba, ales moțemul rogorț, ert martuelo de sistema, egrisi sa mepoși, mi e cu se sau cu neșida, ai concretulat, colheti, moia zreboda, rogorț, didi sam arom, teli, tuat teli zici teli da sau leca cartelo da sam hretit kide ciriazis nacili magram concretulat titon colheti same po esunda igos chorohidan pazis samde dinare pazis samde da istomebi romlebits ai am teritoriaze chorobnen galdasakutriv colhebisa aki chorobnen ese ghi tibarene biescolani dat genilero cartveluri cartoli da salut cartul tome bia tibarene bi mosinike bi macrone bi macrone bi saitot picrobero agr agr magr ese ghi megruli puze unda iqos am macron macronebshi moschebi marebi da ase shemdeg da es shediodnen es tomebi sakutri kolkhebis garda shediodnen Sparsetis, mezhramete satrapia, și sparsetma taipuro, isinida, ihtidnen, sakmo, did gada sahats, samas talants, da, talanti, da, hlubit, eti talanti, verschlisa nocrosi, atas hutas manetam de ego, es talanti, dresrogat muiuan, da, hlubit, da, sakmo, didi tanhaio. Holok, olhebi, ase ganmarta ro mat nebaqoplobit ikisres 5 წელიწადში ერთხელ ნუ ეს ფორმა იყო მხოლოდ ისეთი ნებაყოფლობით იტორე რა თქმა უნდა სრულად არ იყო საჭირო ამის გადახდა ანუ ეს იყო 5 ესე იგი 5 წელიწადში ერთხელ კოლხებს უნდა გადაეხადათ 100 ბიჭი და 100 გოგო ანუ აი ასეთი ძიმე გადასახადი იყო მაგრამ ითვლებოდა რომ ეს არის ნებაყოფლობით ნაკისლი თვითონ კოლხეთი ამ დროს არის ძალიან ისე იგი ინტენსიურად ჩაბმული მსოფლიო სავაჭრო მიმოქცევაში და სავაჭრო ურთიერთობაში. Ძალიან ბევრია ნაპოვნი კოლხეთის ტერიტორიაზე, ისტორიული კოლხეთის ტერიტორიაზე, ეგრეთ წოდებული კოლხური თეთრი, რომელიც მინაბაძებიც არის ადგილობრივ მოჭრილი და შემოტანილიც. Სხვადასხვა ფორმებია, ახლა არ განვიხილავ ამ კოლხური თეთრის რამდენიმე არის სხვადასხვა სახეობა და რა გაქონდათ და რა შემოქონდათ კოლხეთში. კოლხეთიდან გაქონდათ, ნუ პირველ და ხო, ასევე მინდა ისიც თქვა, რომ იყო კოლხეთის სანაპიროზე, იყო ბერძნული ახალშენები, საერთოდ ბერძნები ყველგან ცდილობდნენ შავი ზღვის გარშემო ახალშენების დაარსებას და აქ იყო პიტიუნტი, ბიჭვინთასთან ხო, სებასტოპოლისი, სოხუმთან, გიენოსი, ფაზისი, გიენოსი ოჩამჩირასთან და ფაზისი, ფაზისთან, ფაზისი ფოთთან. Და ეხლა რა გაქონდათ და რა შემოქონდათ, როგორც სხვადასხვა წყაროებიდან ჩანს, ესე იგი გაქონდათ და პირველ რიგში შემოქონდათ ამფორები, საბერძნეთიდან ამფორა რა არის, ეს არის ხო, გარკვეული ფორმის თიხის ჭურჭელი. Ბერძნებს ძალიან ბევრი სახეობის თიხის ჭურჭელი ჰქონდათ, ყველაფერს თავისი სახეობა ჰქონდა თიხის ჭურჭელს, რისთვის გამოიყენებოდა და ნუ ძირითადი ეს იყო ამფორები და ბევრია ნაპოვნი ამფორა, ნუ რომლითაც შემოქონდა თქვათ ღვინოცკი, თუმცა აქაც იყო ღვინო და აქედანაც გაქონდათ, მაგრამ ღვინოცკი შემოქონდათ. Შემდეგ ამის გარდა შემოქონდათ დამუშავებული ლამაზად გაკეთებული ოქროვერცხლი, ანუ სამკაულები, ასევე ისე იგი ნელსაცხებლები და კოლხეთიდან კიდე ხო გაქონდათ რა, ხეტყე, რომელიც ძვირფასი სხვადასხვა ხეს სახეობები იყო კოლხეთში იზრდებოდა და ხეტყე გაქონდა, ცვილი, ოქრო,
რკინის მადანი, სელი, ხოხობი და მონებიც კი გაყავდათ. ესეც დოკუმენტურად საიდან ტკიცდება? ეს ტკიცდება იქიდან, რომ ესე იგი არის მუზეუმებში, მათ შორის ბერლინის მუზეუმში. Ნაპოვნი ნაკეთობები, რომელსაც აწერია მე კოლხმა გამაკეთა. Ანუ მონა იყო, საკუთარი სახელიაც კი ჰქონდა და აი ასე დაწერა. Და არის ასეთი რამდენიმე აქედან ჩანს, რომ აი თუნდაც დოკუმენტურად, რომ აი მონებიც გაყავდათ. Და ესე იგი მერე თვითონ ერთი ესე იგი ზუსტად ჩვენ არ ვიცით აი ვინ იყვნენ მეფეები, იმიტომ რომ არა გვაქვს ქრონიკაში ამის შესახებ ქართულ არცეთ ქრონიკაში და აი ერთი ძალიან საინტერესო მონეტაზე მინდა გავამახვილო ყურადღება. Ეს არის აკუ ან აკის სტატერი, ოქროს ფული. Საინტერესოა ეს ფული იმიტომ, რომ ეს ფაქტიურად ერთადერთი ხსენებაა, როდესაც ერთადერთი ხსენება ამ მეფის, რომელიც როგორ ჩანს ან აკუ არ არის სრულად დაწერილი სახელი, ან შეიძლება მართლაც ასეთი სახელის ასეთი ფორმა ჰქონდა მას. Ანუ ეს აი შეგვიძლია ჩვენ ნახოთ, აი ეს ოქროს მონეტები არის, ოქროს მონეტა, ქვევით რო არის ოქროს მონეტა. Აი ეს არის, ხო, აი მაგას ბერძნულად დაწერია ბასილეუს აკუ. Მაგრამ ერთი თეორია ძალიან საინტერესო, რომელიც მინდა თქვენ გაგიზიაროთ, რომ ეს არ ხდება არც სახელმძღვანელოებში, ეს პირადად ამ ერთმა პიროვნებამ, ძალიან ცნობილმა თავის დროზე ანტიკურობის სპეციალისტმა იყო ასეთი ალექსანდრე ნიმიროვსკი. ვორონეში, მოსკოვში ბევრგან მოღვაწეობდა, არაჩვეულებრივი მთარგმნელი და ანტიკურობის სპეციალისტი, რომელმაც აი ამ ალექსანდრე ნიმიროვსკიმ, ესე იგი 1919 წელს დაიბადა და 2007-ში გარდაიცვალა და მან გამოთქვა ასეთი აზრი აი ამ მონეტასთან დაკავშირებით, რომ ეს ხომ არ არის, მაგას ხომ არ აკლია ამ აკუს, ხომ არ აკლია კიდე მეორე ნაწილი აკუ სილოხი. რატომ, საიდან მოიტანა? ის არაჩვეულებრივი სპეციალისტი, ახლა ჩვენთან არ ვიცით საქართველოში, მაგრამ ეტრუსკებზე აქ გამოკვლევები, თარგმანები აქ უცხოვრიდან, რაც კი შეეხება ძველს და ანტიკურ პერიოდებს. და აი რა თქვა ნიემიროვსკიმ, რომ 1979 წელს ძველ წელთაღრიცხვის არსებობს ხელშეკრულება მცირე აზიის ქვეყნების და რომის. და იქ არის ერთ-ერთი მეფე მოხსენიებული დასახელების გარეშე, რომელი ქვეყნიდან არის. და ნიემიროვსკი ფიქრობს, რომ ეს კოლხეთი მაშინ ისეთი ცნობილი იყო, რომ არც კი იყო საჭირო, რომ დაესახელებინათ, რომ აი ეს მეფე კოლხეთიდან არის. და იქ წერია, რომ აი ამ ხელშეკრულებას უერთდება სხვებთან ერთად მეფე აკუ სილოხი. ამიტომ ის ფიქრობს, იქნება ეს აკუ პირველი ნაწილია ამ მონეტაზე და სილოხი უკვე აღარ დაეტია, ის იმდენი აქვს დიდი, ეს არის დიდი სახელი, ხო? და ფიქრობს, რომ აი ხომ არ არის ეს აკუ შემოკლებული აკუ სილოხიდან. ყოველ შემთხვევაში საინტერესოა ძალიან, მით უმეტეს არა ქართველის შემოთავაზებული, არამედ რუსი, ну, წარმოშობით ებრაელი სპეციალისტი იყო ძალიან მაღალი დონის. და ორია სულ ნაპოვნი. სულ ორია ესეთი, ერთი არის ტრაპიზონთან ნაპოვნი და მეორე კინჩხასთან. იმაში რა ქვია, დასავლეთ საქართველოში. აი ეს შესაძლოა მივიღოთ როგორც ერთ-ერთი საინტერესო თეორია, რომ აკუსილოხი იყო. Ну, არის კიდე ერთი სავლაყის მონეტა და ну ეს უფრო ცნობილია და აი ეს შეგვიძლია ვთქვათ მეფეებზე. ჩვენ სამწუხაროდ მეფეების სახელები არ ვიცით ეგრისში. Ეხლა გადავიდეთ აღმოსავლეთ საქართველოზე, იბერიაზე და იგივე ქართლის სამეფოზე. ქართლის სამეფოზე უფრო მეტი ვიცით, იმიტომ რომ სამწუხაროდ ჩვენი მატიანების ფოკუსში ყოველთვის აღმოსავლეთ საქართველოა. დასავლეთ საქართველოზე თითქმის არაფერს არ გვეუბნებიან. Და ამიტომ ბევრად მეტი ვიცით აღმოსავლეთ საქართველოს, ანუ აი ქართლის და იბერიის შესახებ. აი აქ უკვე სხვადასხვანაირად არის მოცემული, სულ სხვადასხვანაირად არის გადმოცემული, როგორ შეიქმნა ფარნავაზის დროს იბერიის სამეფო. სხვადასხვა რაში, მოქცევა ქართლისაში და ესე იგი ლეონტი მროველის ქართლის ცხოვრების პირველ მატიანეში.
ცხოვრება ქართველთა მეფეთაგან მეფეთა. Da, ai rascui obneba, mokcevai cartlisai. Mokcevai cartlisai, gobneba, ro, azo, romelis, titkosta Alexandre Macedonelma, lașcrobis, dros, datova, cartlisai. Amaze, ce înșe guzile, od cuatro, ha, trei, drobi, tarare, mi-e rebulir, Alexandre Macedonelma, ușualo, ce mă uida cartlisai, an, sa cartelos, romeli, memhare, și magram. Nu mi si sardali, albat, ce mă uida, imitor, ai se tabegite, biti meore, psorive, cartulic, haroro. Albat, ragața, mi si sardali mai în ce mă uita, dar nu, eterti, ce mă uita, omit. Da, ai azoze, razgobneba, mokceva, ai cartlisa, ai azoze, ambopsis, rom, este, nu, dai nici na Iberia și martvelat, da, este o arian, cartlis, mepis, ze, ce am oi oana, cartlis, Iberia și turameti, o jahi, tavisi, mama am zuzetanu, natesave, helonura, da, natesave, bule, o jahebi, da, ai mere mașem de misi mem cu dreia parnavazi. Anu a brzola arcians, magram brzola adgilobri, mosahle obastanda. Matiane, sa holo, sigi, Leon Timrovli, suana irat kad musev sam, am situația, si sam vopsro azo, an azoni, esaris, tam probeli, romelsat se brzuis, mama sahlisi cartelis, iberiis, samara iho mama sahlisi da, misit mișulia, es parnavazi, romelimac, da, marț, ca nu ich mțolebi ahțeri, li roga ich cazo, mere naši, larget, și da ich da, marț, ha gapa. Sigi, acaris, realuro, bastan, miahlobuli, raro, o tandama, isia da hasia tebuliro, saberzneti, anu ponto, same poiguli, sunt barogor, chansta, sigi, ehmareba, amimas, azos, da. Ra ce eba Parnavas, Parnavas e chvareba Antiochia, anu Selevki debis, same po Selevki debi raihmen, Selevki anebi, Selevki debi raihmen, Alexandre Macedonelis, mem cu drebi, ertirti sahemci po ego, Alexandre Macedonelis, mem cu drebi sahemci po, nu, ruca gardaicu al Alexandre, randenime sahemci po șeikna, misi imperis, sa putzolce, da? Hoda, ai esegi, ai aseti, hoda, es Antiochos, randenime egnen Antiochia, dar rogor chans martla ego aseti daqopa mat shoris da. Nu Siriaši ego mati centri. Nu ehla ra minda kide ak tkva rom ძალიან საინტერესო არის წარმოდგენილი. Ну, დასავლეთ საქართველოში, მაგრამ აი აღმოსავლეთ საქართველოში, Იბერიაში, აი ძალიან კარგად ჩანს კავშირი Romtan Ramhri, ეს ომზე არ არის მარტო ლაპარაკი, აქ არის საუბარი ან დაპირისპირებაზე. Კულტურა, კულტურა, ის რაც შემოინახა, თქვათ იმ ხრივ რომ იმ მიწაში რაც შემოინახა, ძირითადად ეს იყო აბანოები, ძირფასი სასახლეები, აუზი, აი თქვათ ძალისა, თქვენ მე დოკუმენტურ ფილმს ნახავთ ძალისას შესახებ, ერთ-ერთი საუკეთესო მასალა დაცული არის ამ აბანოების და რატომ ვამბობთ რომ კულტურა ეს რომაული კულტურა იყო აბანოები მათთვის იყო ეს არ იყო მხოლოდ ჰიგიენა იქ მიდიოდა და ისეი რა ქვია მსჯელობები და პოლიტიკური საკითხებიც კი წყდებოდა და აი ქართლშიც იბერიაშიც როგორც აღმოჩნდა რამდენიმე ადგილას არის ესეთი, ну, იქაც არის დასავლეთშიც მცირე ფრაგმენტი, მაგრამ აი ძალისაში შემორჩენილია მოზაიკაც ამ აბანოში, თან ორგვარი აბანო ამ ძალისაში არის უბრალო მოსახლეობისთვის და არის მაღალი, ესე იგი ასე ვთქვათ, დონის მაღალი კლასისთვის, ცალკე პიტიახშებისთვის. Da, pentru așa ceva, noi gîve eristăvii do tocat cartulat martvelebi. Da, nu aris gîde să interesu, eclă me mîndă gîtrat rot. Pilișitski, pîrvel sau kunis mcide mozaica amocta. Da, abanoevi. Da, isitski vi picre roai rodesat Pompeusi, merevi tu viamaze. Pompeusi rodesat midioda tschetidan. Tbilisi gavlit tasal cartulat, da, igdatova.
da igdatova Kolkhetshi aristarke martvelat Tbilisi ro gaiara shesazlo ai ik miigo abazanebe am Tbilisi imtoro pirvel saukuneshi ukve iqo Tbilisi ai khla aghmochta bolo drois katkhrebis dros ai tsvelubanshi ikutkheshi ro aris ko ki 40 moçame ta zustad ik ai ik aghmochta es abanotuknis kutkheshi Tbilisi ho es sul akhali shedarebit aghari akhali qadari roashin da imis kvelis aris ki abanobis da zalyan tsire mozaik naște. Da, am gărat, upromete, și guzlea, opazet, și s-au brot, istoria zecai, an vini cu ne mepebi, upro cargatuicit, acum s-au văzut ca cartoloși, ai parnavazma, da, o ai rogori reforme gata, o șvid, minimum șvidi, se ghisa erista od da, o administrațiul erteulat, da, ერთი სასასპეტო, რომელიც ცენტრში იყო, ეს სასასპეტო იყო ცენტრში თბილისიდან, ვიდრე და გაჩიანიდან, ესე იგი ვიდრე ზვამდე. Და ანუ აი ძირითადი ნაწილი ხო? Და დაყო შვიდი საერისთავო ეს იყო თქვათ აი რამდენიმე რო ჩამოვთვალოთ, ეს იყო არგვეთი anu da să vedem cartelos momici na vete de cacheti da cuheti care cacheti anu da nu ce am atulilia sa de amati centre bici da se ve cu atașii de da aboci să vedem ce cartelos și java cheti cola arta anice asta tu na copile o tundit centre tundai o samtche da ciara an romila ta centre o ozerche anu abastumani clargeti da, nu, Tbilisidan da Aragvetidan, Aragvidan, Tashis Karande da Paravnamde, es paspeti, anum tavari, tavar sardali, așa cum tot, centri. Da, Parnavazma de da Aragvidra, Armazis culti, nu, scoate scoazri arse bobse, Armazi, Heturia, Arma, tu aris, tot, sparsuli, Ahura, Mazdam, tavare, taeba. Nu știu, ele ba sincretul, nu șerți cum ulițare se taiba, nu misi zegli unde am digari ho, armazi sa țerili, are zegli rogori, ho, hel și mahuile, ci dar omelț, increuda, hel sa mi sa șina, anu increuda nici nu, mozurave, ho, da, nu zic pasi sa urebi, conda, da, idga baginet și ocros, ok, da, zurmuhtis tulebi, tavalebi, da, baginet și idga, mai știm de jurispit, da, pisa, da, joaria, vimerta, storet, imis რომ მომა საწინააღმდეგო მხარეს. Ანუ ეს არის ბაგინეთი არის მცხეთაში სადაც მცხეთის კი უბანი და ძველი წარსული კი და აი ესე იგი რა ხდება თანაც აი ამ ანტიკურობაში მთავარი რა ხდება რომ ძალიან დიდი დაპირისპირება საქართველოს ყოველთვის რომელიღაც მომიჯნავე დამპყრობლების თვალსაჩინოა. მინიმუმ ორი მაინც. ორი მაინც ძირითადი ხოლმე და აი ახლა აქ ვინ იყვნენ? აქ ორი ძირითადი ჯერ იყო ესე იგი სანამ სპარსეთის სახელმწიფო შეიქმნებოდა ეს იყო პართია, ნუ პართია იგივე ტერიტორიას მოიცავდა რაც სპარსეთი, ნუ თურქმენეთშიც გადადიოდა და აი მთელი სამხრეთი უფრო ვრცელი იყო და მხოლოდ ახალი წელთაღრიცხვის 226 წელს მოვიდა ახალი დინასტია სასანიელების, რომლებიც ნუ უკვე სპარსეთის იმპერია, სპარსეთის სახელმწიფო დაარსეს და აი ეს ორი ჯერ ერთი და მეორე სპარსეთი და რომი განუწყვეტლივ იბრძვიან იბერია კოლხეთში პირველობისათვის და ნუ საქართველოს არის მასში ჩართული. Unda tu ar unda imitoro zogjat neba poplobit imitoro mas tavazuben somkhetshi rom tva tavisi tsaromadgenili dasvas mepet ke da zogjar nu zalit ai magalita tsveli tsatsqis 65 cels tsnobilia rom pompeusi gantkmuli sardali shemoitra iberiashi da ai pompeusi da, se iei, nu ținobili ambebie, salian,
ai suțcaroebi dan vici te suțirita da te suțcaroebi ari berzul romaulit suțcaroebi rom artagii cu amtros mepe cartlista și stava za zavim toi ce deha romis iseti dahvetili samhedro cohorte bihav danu șecoruli samhedro sabrzolo seki jariscați bisei unem dați o tunul iseti rom nu zan sacarto Iberii este un zâmbet nelic nebunat, ma tam zola. Nu tăvi da nu are uțchra, şemdega, când moi, când moi, ikitigo. Mai trevandelim ce tarot ar moi udgino, tai se adat orkeni grisat gurea. Ikitare is baginete da, ikitare se go rezidenția da, mere când moi da pelorisken, anu pelori, acesta de tip din area de Aragvik nebunat, când moi da Aragvisken, artagi. Da, ta nebzodne, nise hebi danac kesrudne, no Iberieli, Kalebi, skola nebzodne, Pompeus, magram vera pizgac obnen mastanta, bolos datanho, da, ja, isic ariho imis mom hreru, no aha gaec, cu tam telgiari, imitoro, ščirde bodat, mokavšire, ce ule pri mere aset titul subodzebne, homega, Iberis me pesro, se ghi romis megobari da mokavșire. Da ratum, imitorum tavari o ctilo Caucasis gadmosasulelebi gaimagrebine Iberis mepeps. Tore, rode sa cirdebodă, gaxnidnen im gadmosasulelebs na dajjidnen holme, mere șeusevnen romis se ghi samplobeloebs na mere vera pisahărhebda ik romi. Antum rom sa cacobda. Igivero, da, da, ctiloeti da nicu amravis gada scotomi, e gada ceaeketa isin. Da, nu martla, ai sa interesu e tiem, holo, da, ce alian sa interesu e idei sariro, cers, se ghi, alian snobili, istoricosi Plutarche, rom, gaugzana artagma, se ghi, ocros magida, sațoli, da savarzeli. Da, e toba indenat, nișnolovani, da, iseti magali, donis, nake toba e horoies, agnișna, sopliuși, cantimulva, istoricosima, Plutarche. Da, tan agnișnulia, is Plutarche, staro, șeinahes, specialul sațavši, es, sugger, nekit hebot neholme, pavše, bro, ehla cicari, magra, ne privi, ehla i cari, neba, imitoro, es, hdeba, pirul sau cum ești, mai știm de grămadă, am răve, tău da scrie bida, am răve istoria gadaia rada, am guaratic arădi, magram, zălian s-a interesat, este snoba. Nu, ehla, zălian ruar gava grizelo, nu tăt cum îți davam tăvret, erti s-a interesat, arcera zălian nesaris, nu am răve, zui pasi masala am ovida, am baginetis. Noi mi dan, da, ho, da, cazalui sa adgile bi dan, da, este zalien sa interesu aris, es, ai quiz Stella, es aris Estella, romelic aris, es egi, napovni armazși, da, akiho, da sa plavebuli, rogorčan, es ozdeertic lis, serapita. Romul zeda ceria, roi saris ula mazesi romisim zgavsi aravinare. Ai, ai, mandaris, sustat, are berzunuli da arameuli țarțera, amitom mascuia orenovani țarțera, bilingua, da, titlim se etnaidi textia, ho, es arameuli, aris cartuli, arameul se zahe, armazul arameul, se mitoro, pataras hoba, im clasicul arameul, arameuli aris ena, romul zeda, Israel și se ghi Cristes dros sau probne, da zevit pirueli țarțera are berzunuli. Da, da, se ghi, a care s-a interesat istoriul lui Toal Sazrisit, raro, Serapiti Ambopsro, mevar iodman, ce mi me uglia iodmangani, romeli țaris ze, romeli țe, separnuc mepis ezos mozvariao, Ezos Mozovari, Epitropos ceria, berzunulat, da, sigi Ezos Mozovari, cartulat ce s-a bame baiam Epitropos, da, da, rom es iodmangani arip uplikios agripas ze, romelic parsman mepis Ezos Mozovari da piti ahși iho. Sigi ai nisi meuglis, țina prepsa casaheleps, cacerași, da, titonaris asuli javah ciresi, romelic parsman mepis piti ahși iho.
Da, ესე იგი, აი აქედან ხედავთ როგორი მნიშვნელოვანი თანამდებობი ყოფილა ეს თანამდებობები პიტიახშიც და ეზოს მოწვარეც. Da, am gărat, aia amintom, ძალიან საინტერესო ეს. Რა შეგვიძლია კიდევ ვთქვათ, რომ ხო ძალიან გაგვიგრძელდა, მაგრამ ნუ ძირითადად მაინც გადმოგეცით, აი ხედავთ თქვენ რანაირი უმაღლესი დონის დამუშავება, ესე იგი სამკაულების. Ისეთი რომ აი მართლაც დღესაც გერტულია ასეთი შექმნა. Და ნუ აი როგორც გითხარით, ხდება და ეს დაპირისპირება რომსა და სპარსეთ შორის და დაიდო ბოლოს 298 წელს ერთ-ერთი პირველი, მე კიდე რამდენჯერმე დაიდო. ეს არის moneta რომელიც ესე იგი მოჭრა არისტარქემ რომელიც კოლხეთში დატოვა პომპეუსმა დასავლეთ საქართველოში და რამდენი ეს იგი кайხანი მეფობდა იქ იმიტომ რომ რამდენიმე მონეტა არ ენაპოვნი ამ არისტარქეს ზედაწერია ბერძნულად რომ არისტარქეს მონეტა არის და აი ამას დავამთავრებდი ახლა ჩვენ აი ამ მიმოხილვას მოკლე მიმოხილვას 298 წელს ახალი წელთაღრიცხვის რომ დაიდო ზავი და 40 წლიანი ზავი და სწორედ ამ ზავის გასვლისთანავე ქრისტიანობა მიიღო იბერია და ზავი 40 წლიანი რომსა და სპარსეთ შორის და აქ ასე გადანაწილდა იბერია სომხეთი მთლიანად დაემორჩილა სპარსეთს, ხოლო იბერიას ინსიგნიები, ანუ სამეფო ნიშნები უნდა მიეღო რომისგან, მაგრამ უნდა მაინც გაითვალისწინებინა სპარსეთის ნებაც და მისი ქვეშერდომიც უნდა ყოფილიყო. ესე იგი ორმაგი დაქვემდებარების ქვეშ აღმოჩნდა იბერია და ნუ სწორედ მათ საწინააღმდეგოდ მერე რომისკენ გადაიხარა მთლიანად იყო იქ ბძოლა ზოგჯერ 2000-ც კი გაყვესო ქართლი იბერია და ესე იგი მტკვრის აქეთ და იქით მეფობდნენ პარალელურად რამდენიმე წელი ნუ ათეული წელიწადი ესე იგი პროირანული და პრორომაული მე ხო ორ მეფობა იყო და საბოლოოდ მაინც როგორც ჩანს აი ეს ყველაფერი დამთავრდა პრორომაული იბერიის გამარჯვებით ქრისტიანობის შემოღებით, რომელიც შემდეგში გავაგრძელებთ ქრისტიანობაზე საუბარს. მე მგონი დღეს საკმარისია და მადლობა ყურადღებისათვის. უღრმესი მადლობა ბატონო ვაჟა, ძალიან საინტერესო თემისთვის, ძალიან მისაღები იყო ეს თემა ჩვენი ბავშვებისთვის. მე იმ გაგებით ვამბობ, რომ ჩვენს ბავშვებს საერთოდ აღქმა უცხოური სიტყვების მიუხედავად იმისა, რომ ამ ენებზე საუბრობენ, მაინც ქართულთან შეფარდებაში ძალიან უჭირთა. თქვენი ლექცია იყო ძალიან საინფორმაციო, ძალიან საინტერესო, ძალიან ლამაზად გაშიფრული ყველა სიტყვის მნიშვნელობით სამეცნიერო თვალსაზრისით და ჩვენი ბავშვების დონისთვისაც მისაღები იყო. ჩვენი ბავშვები ისევე რუსმენენ, რომ ჩვენ როგორც უნდათ თვითონ რომ შემოვიდნენ, თო დროთა განმავლობით დროის გამო აქვთ პრობლემები, მაგრამ ეს ფილმები დაიდება და აუცილებლად მოუსმენენ ჩვენ ბავშვებთან უსმენთ ყველა დადებულ ფილმს, უყურებთ და ვაანალიზებთ მას. უღრმესი მადლობა ასეთი საინტერესო თემისთვის. ეს თემა ძალიან ხშირად არის ჩვენთან კამათის საკითხი. ჩვენ ხშირად უხსნით ბავშვებს ფარნავაზის პერიოდს. ძალიან მოსწონთ ჩვენს ბავშვებს ფარსმან ქველის მისი მზავრობა რომში, მისი ძეგლი და მაპატეთე გამომჩა რომ ეგ მინდა და მაგრამ ნუ შემდეგში შევახსენებ მაგას ფარსმან ქველისთან დაკავშირებითია. საინტერესო თემაა ჩვენს ბავშვებს, ვინც საზღვარგარეთ იბადებიან, რომ მოუყვეთ, რომ საქართველო ყოველთვის არ იყო ასე პატარა და მას ჰქონდა თავის სახელი, თავის დიდება და ეს ლექცია ჩვენმა უმეტესმა ბავშვებმა იციან იმ გაგებით, რომ ჩვენ წლების მანძილზე ვცდილობთ, რომ მათ მეხსიერებაში ეს ისტორიული ფაქტი დავლექოთ და კულტურული მემკვიდრეობის ღირსი ღირსეული წარმომადგენლები იყვნენ როგორც ბრიტანეთში, ასე მსოფლიოს მასშტაბით. დიდი მადლობა ბატონო ვაჟა, დიდი მადლობა ყურადღებისთვის. აბა კიდე ვინმე თუნდა აზრი გამოთქვას და თუ არა და ჩავსავთ ფილმს.
ყველა თქვენი ლექცია სწორედ იმასია დაფუძნებული, რაც კაცობრება მოიპოვა. პლუს ამას თქვენი ნიჭიერება და თქვენი დამოკიდებულება თითოეული საკითხის მიმართ და მზადყოფნა ყოველ კითხვაზე, რომ შეგიძლიათ პასუხის გაცემა. თანაც ახლა ამას ემატება ლონდონის საერთაშორისო კონფერენციის მოთხოვნა, რომ ეს იყოს საზღვარგარეთ მყოფი ბავშვებისათვის, რომლებიც ქართულ გარემოში არ არიან იმის გამო, რომ სხვა სახელმწიფოებში ცხოვრობენ, იმათვის გასაგებად, რომ გადმოიცეს. ახლა პროფესორისთვის, მეცნიერისთვის საკმაოდ ძნელია ამის გადმოცემა და მე მინდა ამისთვისაც მადლობა ვთქვა, რომ აი ასე ცდილობთ, ყველა პროფესორი, ყველა მეცნიერი ცდილობს გადმოსცეს უზარმაზარი საკითხები, არაჩვეულებრივი საკითხები გადმოსცეს ყველასთვის გასაგებად, ანუ პოპულარული ლიტერატურის მსგავსად. ღრმად მნიშვნელოვანია მეორე მხრივ, იმიტომ რომ ფაქტიურად ასე თავიდან ბოლომდის, რომ ალბათ შევეცდებით, რომ გავიგოთ მთელი ისტორია, აი ასე დალაგებულა და ასე თავიდან მოყოლებული და სისტემურად საქართველოშიც არავინ იცის ისტორია. შეიძლება მარტო მეცნიერებმა იცოდნენ, მაგრამ სპეციალისტები, ვთქვათ, მასწავლებლები და სხვები რომ არიან, თლად ასე არ იციან ისტორია. რასაკვირველია, იმ ადამიანებმა, რომლებიც დაიბადნენ სხვა ქვეყანაში და თვალი იქ აახილეს და მეორე სამშობლო იპოვეს, რასაკვირველია, იქაურმა ბავშვებმა იმ ბავშვებს უფრო მეტად უჭირთ, იმიტომ რომ თუნდაც სასაუბრო ენა ყოფითი ლექსიკაც რომ იყოს, ისიც მათთვის წარმოადგენს ძალიან დიდ საქმეს. ამდენად ღრმად მნიშვნელოვანია ყველა ლექცია, რომელიც ჩვენ მოისმინეთ და დიდი მოწიწებით არის მოწოდებული ჩვენი მეცნიერებისაგან და მე დიდ მადლობას მოგახსენებთ ამისათვის. ცალკე რასაკვირველია, კონფერენციას მოახსენებ მადლობას იმისათვის, რომ არსებობს ეს კონფერენცია და ყოვლის ღონისძიებით მშობლები, პროფესორები, მასწავლებლები, ბავშვები ყველანი მთელი გულისყურით აკეთებენ ამ საქმეს. ეს არის საერთო საზოგადოებრივი წინსვლა იმ ადამიანებისა, რომლებიც ამ კონფერენციაში მონაწილეობენ. ეს საშვილიშვილო საქმეა და დიდ მადლობას მოგახსენებთ. მე როგორც ადამიანი, მე როგორც მასწავლებელი. მოდის გიხდით, შეკითხვა მაქვს უბრალოდ. მადლობა, ძალიან საინტერესო იყო. იმდენად ფასდაუდებელია მართლა თქვენი პროექტი და ყოველი ლექცია, ყოველი სიტყვა მარგალიტებია ჩვენთვის, ბავშვებისთვისაც და ეროვნული საქმისთვის. უღრმესი მადლობა მოწვეულ სტუმარს, ორგანიზატორებს და იდეის ავტორებს და სულის ჩამდგმელებს. ბატონი ვაჟა არის ჩვენი პროექტის ხელმძღვანელი. ბატონო ვაჟა, განსაკუთრებული მადლობა და პატივისცემა თქვენ. რაც შეეხება ახლა თემას, ითქვა არაერთი აბანოს კონსტრუქცია, რომელიც ნაპოვნია და ძირითადად რომაულ ხანას უკავშირდება და ძალიან მაინტერესებს საერთოდ რომაულამდე, არა ბერძნული, არამედ სუფთა ქართული პლასტი, ოღონდ აი ასეთი მიმსგავსებული ან ცოტა განსხვავებული, საერთოდ თუ არის სადმე არქეოლოგიური გათხრების შედეგად მოპოვებული, რომელიც შეიძლება ვთქვათ სავარაუდოდ, რომ არის ადგილობრივი აბანოთა სისტემა, არა რომაული და არა ბერძნული. ბერძნული საერთოდ არ არის ნახული და არც ქართული. შესაძლოა ეს იმის ბრალიც არის, რომ არ იყო ტრადიცია საქართველოში ასეთი, ისე იგი, სპეციალური აბანოების, რომელიც რომაელებმა ააშენეს. ახლა მე აღარ დავახასიათე, რომ იქ ყველა რომაულ აბანოს ახასიათებს რა, სამი სახეობა, ხო, ესე იგი, ცივი, თბილი და ცხელი, რომელიც ასევე ქვევიდან თბება, სპეციალური გაყვანილობა, ძალიან მაღალი დონის არის ეს ყველაფერი მოწყობილობა და ეს არის სწორედ რომაული, როგორც ესე იგი, როგორ გითხრათ, კულტურის მონაპოვარი მათი და ქართული არ არის არაფერი ასეთი ნაპოვნი. შეიძლება ძალიან უბრალო იყო და არ მოახდია. ხომ არ არის ეს იმით განპირობებული, რომ ჩვენი რელიეფი, გეოგრაფიული შესაძლებლობა იმდენად მდიდარი იყო ამ
ჩვენი აბანოების ბუნებრივი წარმოშობით ხომ არ იყოს იმდენად სამეგრელოში აფხაზეთში აქეთაც ძალიან დიდარი ქონდა ეს რელიეფი ამან ხომ არ განაპირობა ნუ ფუფუნება ქონდა ბუნებრივად და არ განვითარდა ეს კულტურა ის გამორიცხული, იმიტომ რომ ეს ცხელი წყლები მართლაც აგერ სენაკთანაც არის, დღესაც ამოდის და დღესაც აბანოს გარეშე შეიძლება იმის სარგებლობა და ასევე ატენთანაც არის გორთან ცხელი წყალი და ყველგან არის, ყველგან და მართლაც როგორ ჩანს ნაკლებად განვითარდა ამის გამოც და ნუ შეიძლება სხვა რა ესე იგი ჩვენთან სხვანაირი ის იყო ალბათ აღქმა ახლა სპეციალურად აბანოებისთვის არ ეცალა ალბათ ქართველკაც არასოდეს რო სპეცი მაგრამ ფაქტია რომ მიუხედავად იმისა რომ ძალიან ბევრი მინერალური წყალი გვაქვს კომუნისტების პერიოდში როცა ყველაფერი ფუნქციონირებდა 200-ზე მეტი ის კურორტი ჰქონდა ჩვენ სადაც ამ მინერალური ნუ ეხლა ის სხვა საკითხია მაშინ რა იყო და როგორ იყო და ეს ის კულტურის მისაღებად არა ნუ ეგ პერიოდს ვერ შევადარებთ იმ უძველეს პერიოდს მაგრამ ეს საინტერესო ითქვა რომ შესაძლოა სწორედ ასე ბუნებრივი წყალი რაც ძალიან მდიდარია რითაც მდიდარია საქართველო პირდაპირ ხდებოდა მისი გამოყენება უბრალო მოსახლეობის მიერ და ამიტომ არ შემოქრჩა და არ აშენდა სპეციალური და მე იმიტომ ვამბობ რომ არც ეცალათ მაგაც თქვი რომ სად ეცალათ მაგისთვის რომ ცალკე აბანოები და ცალკე ეს მხოლოდ ზედაფენა გარკვეულ პერიოდში ნუ თავს აძლევდა ამ ფუფუნების უფლებას ასე რომ ჩვენთან ისე არ არის ეს წმინდანი ცნობილი როგორც საბერძნეთში პირადად მე ინგლისში გავიცანი მარია მართა წმინდა მარია მართა და ეს წმინდა მარია მართა არის დავით აღმაშენებლის მამიდა. ის ცნობილია ერთი ევროპაში ცნობილია იმით, რომ მეორე დრო გათხოვდა, როგორც ჩვენი მედია გათხოვდა ორჯერ იყო დედოფლის ტიტულით, ისე მარია მართა მეორე დრო გათხოვდა პირ დადო კონტრაქტი თავის მეუღლესთან და კონტრაქტის პირველ პუნქტში ეწერა მეფეს არ ქონდა უფლება მასთან საძინებელში შესვლის თუ წინასწარ არ დაიბანდა და გარჩეული იყო ერთ-ერთი მასში გადაცემაში BBC-ის გადაცემა ქონდა ძალიან მსოფლიოს მასშტაბი და მათში იყო ეს გარჩეული და ერთ-ერთი იყო ნათქვამი რომ იმ პერიოდში როდესაც ბრიტანეთში ყვითელ პრესაში, ეხლა ცუდი გაგებით, აა ყვითელი პრესა, მაშინ სხვა გაგებით იყო. ყვითელ პრესაში იწერებოდა, რომ დედოფელმა ინება, რომ ებანავა და ეს იყო ალბათ წელიწადში ერთჯერ ან ორჯერ. იმ ესენი კიდე იმ დროს დავით აღმაშენებელზეა საუბარი, რომ გავრცელებული იყო, მას ჰქონდა თავის კონტრაქტში ოფიციალურად მოეთხოვა ეს. ეს პივართალია პირველი ქალი დედოფალია, რომელმაც ეს გაბედა ქორწინებამდე შავის კონტრაქტში ჩაეწერა, რომ უნდა ებანავა და ეს ალბათო მარია მართა, რომელიც ქვეყნიდანაც იყო, იმ ქვეყნის კულტურაში იყო ბანაობა და შესაძლებელია ეს როგორც რომის იმპერიაში იყო აბანოები, მათთანაც მიღებული იყო. აი ასე იყო BBC-ის ერთ-ერთი გადაცემაში სხვადასხვა თემებთან ერთად დაკავშირებული ეს თემაც. ხო არა, ფაქტი არის, რომ მართალია თვითონ ეს ძირძველი ქართული სუფთა ქართული გაგებით არ არის ნაპოვნი ეს აბანოები, მაგრამ ფაქტია, რომ საზოგადოება მზად იყო ამის მისაღებად. და ამიტომაც ეს რომაული აბანოები მერე დიდ გავრცელებას პოულობს აბსოლუტურად საქართველოს ყველა კუთხეში. კარგით. ეხლა მე ჩავთავ ფილმს და ჩვენ ფილმის შემდეგ დავემშვიდობებით ერთმანეთს. კითხვა-პასუხებისთვის უკვე შაბათს გვექნება ჩვენ შეხვედრა.